Მოგესალმებით, მეგობრებო, მე გახლავართ ბიზნეს კონსულტანტი ვახტანგ ხომეძური და დღეს მინდა ბიზნეს გეგმის მომზადებასთან დაკავშირებით რას გარკვეული, ესე ვთქვათ, სეკრეტები გითხრათ. ანუ რატომ არის ბევრად უფრო ეფექტიანი ბიზნეს გეგმის მომზადება საკუთარი ძალებით? ეს არის აი ლეიტმოტივი ამ ჩართვის. ძირითადი მესიჯი. რას ვაკეთებთ, როდესაც ბიზნეს პროექტის შეიძლება სტარტაპი იყოს და ამ დაფინანსებისთვის ჭირდება ინვესტიცია, სესხი, გრანტი და ასე შემდეგ. ბუნებრივია, უმეტეს შემთხვევაში ვეძებთ ბიზნეს კონსალტინგურ კომპანიას და უკვეთავთ ბიზნეს გეგმის შედგენას. რა ხდება ამ შემთხვევაში? მიაქცეთ ყურადღება. ჩვენ ვაცდით ჩვენს ბიზნეს პროექტთან დაკავშირებით სრულად დეტალურ ინფორმაციას ამ კომპანიის წარმომადგენელს. და ჩვენი ესწრებული ბიზნეს კონსულტანტი უბრალოდ აკეთებს ამ ინფორმაციის სისტემატიზაციას. აფორმებს ბიზნეს გეგმას მიღებული სტანდარტების მიხედვით და აი ვოლა. ბიზნეს გეგმა გაკეთებულია და მასში სოლიდური თანხაც სავარაუდოდ გადაგტილია. მაგრამ რამდენად ასეთი ბიზნეს გეგმა იქნება პრაქტიკულად უშუალოდ თქვენს მიერ გამოყენებული? იმიტომ რომ პირველ რიგში ბიზნეს გეგმა იწერება პირველ რიგში თქვენთვის და მერე უკვე შემდგომ იმ დამფინანსებლისთვის ან ინვესტორისთვის, ვისაც უნდა წარუდგინოთ ეს ბიზნეს გეგმა. აი ამ გზით ბიზნეს კონსულტანტებთან ურთიერთობის გზით მომზადებული ბიზნეს გეგმები ატარებენ ცოტა არ იყოს ზოგად ხასიათს და როგორც წესი ბიზნეს მოდელის ასამუშავებლად არის ვარგებს, რატომ? იმიტომ რომ არ არის იმდენად დეტალიზირებული ესე ვთქვათ ის ინფორმაციები, რაც საჭიროა ზუსტად თქვენთვის. ეს ეხება ბიზნეს პროცესებს, ეს ეხება საპროექტო რისკებს, ეს ეხება გაყიდვებს და ასე და ასე შემდეგ. რა უნდა მოიმოქმედოთ ამ შემთხვევაში? უფრო გასაგები რომ იყოს, აი მოვიყვან ერთ შედარებას. და პირავით შედარება ეს რა საგურველია. წარმოიდგინეთ, რომ თქვენი ოფისისთვის შესაძენი გაქვთ ავეჯის სრული კომპლექტი. გაგაჩნიათ ორი ალტერნატივა. ერთი შეიძინოთ ძაავეჯი რომელიმე ავეჯის სპეციალიზებულ მაღაზიაში, ან მეორე წახვიდეთ IKEA-ში და თქვენს გემოზე შეიძინოთ საკმაოდ ხარისხიანი ასაცხობი ავეჯი, თითქმის ორჯერ უფრო იაფად. განსხვავება იმაშია, რომ IKEA-ში თქვენ შეგიძლიათ ასაცხობად გამზადებული ნებისმიერი ბლოკების შეძენა თქვენს მიერ შერჩეული დიზაინის კონფიგურაციის გათვალისწინებით, ხო? უბრალოდ მზაავეჯთან შედარებით თქვენ თვითონ აწყობთ ამ ავეჯს. დაახლოებით 100-ია, როდესაც თქვენ თვითონ ამუშავებთ ბიზნეს გეგმას. თქვენზე უკეთესად გამიჯერ, არც ერთმა ბიზნეს ექსპერტმა არ იცის იმ ბიზნეს პროცესების სპეციფიკა, პრობლემები და პროდუქტის რეალიზაციის ალგორითმი, რაც ახასიათებს თქვენს ბიზნეს მოდელს. ეს რეალურად ესეა. Ну, რა არის ამ შემთხვევაში საჭირო? ბიზნეს პროცესებთან დაკავშირებული ყველა ასპექტის გააზრება, პირველი, პრიორიტეტების დალაგება, რა არის შემდეგ და სამოქმედო გეგმის ჩამოყალიბება. ეს ისედაც დაგჭირდებათ, უბრალოდ ხშირად ქაოტურად ხდება, ამიტომ მოდით ამას მისცეთ ცოტა სისტემური ხასიათი. სულაც არ არის აუცილებელი, რომ თქვენ გარკვეული იყოთ მარკეტინგში, ფინანსებში, ან პროექტების მართვის სპეციფიკაში. ხო, საკმარისია, რომ თქვენ ყურადღებით შეისწავლოთ ბიზნეს გეგმის ეს წოდებული ჩეკლისტში მოცემული შეკითხვები და ყოველგვარი გადამეტებული ენთუზიაზმის გარეშე, რაც ახასიათებს ძალიან ბევრ სტარტაპერს, როგორც წესი, გულწრფელად წერილობით გასცეთ პასუხები ამ შეკითხვებს. ეხლა გეტყვით ამ ჩეკლისტის შესახებ ორიოდის სიტყვას. მოცემული ბიზნეს ჩეკლისტი შედგენილია ნებისმიერი დარგის ბიზნესისთვის, სადაც მოცემულია დეტალური ანოტაციები, ანუ ახსნები, რაც ბიზნესში უბრალოდ დილიტანტისთვისაც იქნება მარტივად გასაგები. ფაქტიურად, ბიზნეს ჩეკლისტის შეკითხვებზე გაცემული პასუხები იქნება თქვენი სამოქმედო გეგმა და მარტივი გაფორმების შემდეგ მზად იქნება ნებისმიერ დამფინანსებელთან წარსადგენი. რაც შეეხება ისეთ საკითხს, როგორც ფინანსური გათვლებია, ხო, აქ გათვალისწინებულია ექსელის მზა შაბლონი, სადაც უბრალოდ შეკავთ მონაცემები და ის ანგარიშობს აბსოლუტურად ყველაფერს.
ბიზნეს ჩეკლისტის მომზადება ხდება კონკრეტული ბიზნესის სპეციფიკის გათვალისწინებით და მისი დამუშავების და შესრულების ღირებულება საშუალოდ 5-ჯერ, 10-ჯერ უფრო იაფია, ვიდრე შეკვეთით მომზადებული ბიზნეს გეგმა. და ბოლოს, ბიზნეს გეგმა ფაქტობრივად არის თქვენი ბიზნესის განვითარების ესე გზამკვლევი რეალურად, რის გარეშეც აბსოლუტურად წარმოუდგენელია ბიზნეს ეფექტი, რაც მართლა გამიჯერებს. წინამდეგ შემთხვევაში ბიზნეს გეგმის გარეშე საქმიანობა ეს იგივეა, რომ ფაშიაროთ თვალახმევი. აი, ესეთი რისკების წინაშე დგება. მოკლედ, არჩევანი თქვენზე. ნებისმიერ შემთხვევაში გისურვებთ თქვენს ბიზნეს საქმიანობაში რეალურ წარმატებებს. ჩემთან კონსულტაციების მისაღებად ნებისმიერ საკითხში ესახება ბიზნეს გეგმას, ესახება ბიზნეს ჩეკლისტს, ესახება ბიზნეს მოდელს, ბიზნეს განვითარების სტრატეგიას და ასე შემდეგ. მოცემულია ქვემოთ საკონტაქტო ინფორმაცია, დამეკავშირეთ და მე სიამოვნებით გაგიწევთ კონსულტაციებს. მადლობა ყურადღებისათვის, სულ ეს იყო, ადიო, კარგად წარმოდგენა.